კონფლიქტებისა და მოლაპარაკებების საერთაშორისო კვლევითმა ცენტრმა ძალაჩვენშია განვითარება მშვიდობის, მრავალფეროვნების, ეფექტურად მართვისა და გენდერული თანასწორობისათვის პროგრამის ფარგლებში დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში რეგიონში არსებულ მედია საშუალებებთან შეხვედრა გამართა. კონფლიქტებისა და მოლაპარაკებების საერთაშორისო ცენტრი არის დამოუკიდებელი ორგანიზაცია, რომლის მიზანია მშვიდობის განვითარების ხელშეწყობა და დემოკრატიული პროცესების მხარდაჭერა. კონფლიქტებისა და მოლაპარაკებების საერთაშორისო კვლევითი ცენტრის მიერ ხორციელდება ორწლიანი პროგრამა, რომლის მიზანია ხელი შეუწყოს პლურალისტური და არაძალადობრივი დემოკრატიული გარემოს განვითარებას, რომლის სამიზნე რეგიონებია სამეგრელო, გორი და შიდა ქართლი. წინასწარ გვინდა რომ გავაკეთოთ პატარა კვლევა იმისთვის, რომ ჩვენი შემდგომი, ასე ვთქვათ, აქტივობების შემდგომი ჩვენი საქმიანობა ორი წლის განმავლობაში უფრო ზუსტად იყოს ფოკუსირებული იმ პრობლემებზე, რაც არსებობს ზუგდიდში, როგორც საზღვრისპირა რეგიონში, საზღვრისპირა ქალაქში. ხო, აი ეს იყო ჩვენი მიზანი დღევანდელი ჩვენი შეხვედრის. შეხვედრა ერთი იყო საზოგადოების, სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებთან, სექტორთან და მეორე მედიასთან. იმიტომ ორი მიმართულებით განვითარდება ეს პროექტი. ეს პროექტი განვითარდება როგორც სათაურში ჩანს, მშვიდობის შენარჩუნების მიმართულებით, გენდერული საკითხების მიმართულებით და ტოლერანტობის მიმართულებით, მაგრამ ამავე დროს ამასთანავე მუშაობა იქნება როგორც სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებთან, ასევე მედიის წარმომადგენლებთან. როგორია მედიის როლი დემოკრატიული პროცესების განვითარებაში? რა პრობლემებს აწყდებიან ისინი მუშაობის პროცესში? რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას სამშვიდობო ჟურნალისტიკის ხელშეწყობისათვის? ეს ის საკითხებია, რომელიც დაისვა დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში მოწვეულ აუდიტორიასთან. შეხვედრას უძღვებოდა კონფლიქტებისა და მოლაპარაკებების საერთაშორისო კვლევითი ცენტრის წარმომადგენელი თინათინ ასათიანი. პროექტის ხელმძღვანელი თინათინ ასათიანის განცხადებით, საზოგადოების აქტიურმა წერომა საკუთარი წვლილი უნდა შეიტანონ პრობლემების გადაწყვეტის პროცესში. მისივე თქმით, მედიის წარმომადგენლებს ტრენინგების საშუალებით გადაამზადებენ. პროგრამა განხორციელებულია გერმანული ფონდის ბრედ ფორზივოცისა და სტენფორდის უნივერსიტეტის საერთაშორისო უსაფრთხოებისა და შეიარაღებული კონტროლის ცენტრის ფინანსური მხარდაჭერით.